ზე მეტი ანგარიში დახურა ქართული გვერდები დახურა სწორედ იმის გამო რომ დაადგინა რომ ისინი ავრცელებდნენ სრულ ინფორმაციას და რასთავარი ამ Facebook-ზე ამბობს რომ კოორდინატურად მოქმედებდნენ ეს გვერდები და ისინი უკავშირდებიან თავრობას ასეთ რამ Facebook-ს სხვა ქვეყნების მაგალითზე არ უთქვამს და შესაბამისად ამის გამო არის დღეს დიდი სკანდალი ჩვენს ქვეყანაში ასევე ეჭვი არის რომ ეს ფინანსები რომელიც დაიხარჯა $300,000-ზე მეტი მილიონ ლარამდე შეიძლება იყოს შავი ფული ეს მეორე სკანდალის თემაა და მესამე ატლანტიკურმა საბჭომ რომელიც ასევე იკვლევდა ამ საკითხს თქვა რომ ეს გვერდები ანტიდასავლურ და ანტიამერიკულ პროპაგანდას ეწეოდნენ. ამ თემასთან დაკავშირებით ჩვენ ვაგრძელებთ საუბარს ამ ბლოკში და ჩვენი სტუმრები არიან თამარ გინწურაშვილი, მედიის განვითარების ფონდის აღმასრულებელი დირექტორი, მოგესალმებით ქალბატონ თამარ, ზაზა ბაშიძე, ჟურნალისტი, ფლანგვის დეტექტორის დამფუძნებელი, მოგესალმებით ზაზა და ნიკო ბოლაძე, მთავარი არხის ანალიტიკოსი, მოგესალმებით ნიკო. მადლობა გადაცემაში სტუმრობის. თამარ, თქვენგან დავიწყო, რადგან როგორც ვიცით, თქვენი ორგანიზაცია აქამდეც იკვლევდა ამ ტროლების, ბოტების და ამ ფეიქ გვერდების თემას. თქვენი კვლევა რა დადგინდა და საბოლოო ჯამში თქვენ თუ ხედავთ მართლაც აქ რაიმე დანაშაულის ნიშნებს, რადგან Facebook-ზე ატლანტიკურ საბჭოს აუბრობს. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენ მაყურებელს. პრინციპში პირველ რიგში შევიტყვე შენ ახსენე, რომ ასეთი რამე სხვაგან არ ხდება, ხდება ოღონ სხვა სახელმწიფოები ერევიან და ძირითადად რუსეთი არის, რომელიც ახდენს სხვა დემოკრატიულ ქვეყნებში მსგავს კოორდინირებულ მასობრივ ჩარევას და ჩვენთან პრობლემა ის არის, რომ საქართველოს ხელისუფლებას უკავშირდება, რომელმაც მოახდინა დუბლირება იმ რუსული ტროლების ქარხნის მოდელის და საკუთარ ინსტიტუტებს ებრძვის, კრიტიკულ მედია საშუალებებს, არასამთავრობოებს და პოლიტიკურ ოპონენტებს. ჩვენ კვლევა დავიწყეთ პრინციპში TBC-სთან დაკავშირებით, იმიტომ რომ პირველი ნიშნები მაშინ გამოიკვეთა და გარკვეულწილად ხაზარაძის საქმე ანაკლიასაც უკავშირდება, იმიტომ რომ ძირითადად მაინც ფოკუსირებული ვიყავით აი ამ ანტიდასავლურ პროპაგანდაზე და მაშინ გამოვავლინეთ ყალბი პროფილები და გვერდებიც, რომლებიც ორგანიზებულად აწარმოებდნენ კამპანიას უშუალოდ ხაზარაძის წინააღმდეგ და შემდეგ ვნახეთ, რომ იგივე გვერდები ამ პროფილები იყვნენ ჩართული სხვადასხვა კამპანიებში, როდესაც ხელისუფლებას ჰქონდა კრიზისული ვითარებები და აი 20 ივნისის შემდეგ გარკვეულწილად არის სხვადასხვა ტიპის დაჯგუფებები, ერთნი რომლებიც თქვა მედიის სახელით პოზიციონირებენ, არის ფსევდომედია, არიან ანტილიბერალური ჯგუფები, რომლებიც პირდაპირ შეიძლება ხელისუფლებას არ უკავშირდებენ, თუმცა მათი გზავნილები ხშირად არის იდენტური. და ასევე ოპოზიციის წინააღმდეგ შექმნილი გვერდები. ხო, აი მაგალითად ქართულოსნების ხარდამჭერები და ქართულოსნების წარმომადგენლები ამბობენ, რომ ოპოზიციასაც აქვს ასეთი გვერდები. აქვს და მარტო ცალმხრივად რატო იყო შეტევა, ხო? კარლო კოპალიანმა მიმართა ზუკერბერგს, რომ ორმხრივად, ბატონო მარკო, ბატონ კაუს გონია, რომ ცუკერბერგი არჩევს ეთიკის და ბალანსის საკითხებს. ამ შემთხვევაში ის არ შესულა შინარსობრივ საკითხებში. ქმედება იყო საეჭვო, იმიტომ რომ ჯერ იყო საეჭვო ანგარიშები, ანუ მან აღმოაჩინა ყალბი ანგარიში, როდესაც ჩვენ რეგისტრირდებით Facebook-ზე, იქ უთითებთ ჩვენ mails, ტელეფონის ნომერს, როდესაც ერთი და იგივე იდენტობის ადამიანი რამოდენიმე ანგარიშს ხსნის, იქ არის ეჭვები და მათ ამაზე მეტი წვდომა აქვს. ჩვენ მაგალითად ვაფასებთ მათი ქმედებებით, რატო ვრცელდება ერთდროულად ერთი ტიპის გზავნილი, მაგალითად ერთდროულად 50 გვერდი, რატო წერს, რომ გავრილოვის ვიზიტს კი არ აკვპროტესტებენ პარლამენტის წინ შეკრებილები, არამედ იქ არის ჰომოსექსუალთა შეკრება. აი, რა ჩვენთვის შინაარსია გამსაზღვრელი, მაგრამ ა Facebook-ს აქვს გაცილებით მეტი. ხო, ხედავს ახლა, ვინდგას რომელი გვერდის უკან ვინდგას. ხედავს, რომ არ არის ეს ჯანსაღი დისკუსია და ვიღაცა რესურს ხარჯავს, რომ 400 გვერდი დამობილიზოს და ერთნაირი კონტენტი. ხო, მაგრამ აი რატო დაინტერესდაო მაინც და მაინც ამ თემაზე? ნაცემა მიაწოდეს ინფორმაციაო ამაზე აქვთ ეჭვი და აი ვიცით როგორ არის, რომ არის ფაქტებზე დაფუძნებული ანგარიშები, მათ შორის ჩვენი ორგანიზაციის ატლანტიკური საბჭოს სამართლიანი არჩევნების და ჯერ კიდევ ფრიდონ ჰაუსმა ინტერნეტის თავისუფლების ინდექსში, რომელიც გამოქვეყნა, სწორედ ამ ანგარიშებზე დაყრდნობით აღნიშნა, რომ ეს პრობლემა ანგარიში შეიძლება გამხდარიყო? არა, მე საუბრობ იმაზე, რომ ამ ანგარიშზე დაყრდნობით მოხდა პრობლემის იდენტიფიცირება და შემდეგ მოხდა შესწავლა და რატო გადაწყვეტ ამდენი ქვეყანა და მაგისმაც საქართველოსთან დაკავშირებით? იმიტომ რომ ქონდა ინფორმაცია საეჭვო ქმედებების შესახებ.
ვისგან ქონდა ინფორმაცია სადამკვირვებლო, მათ შორის ატლანტიკური საბჭოსგან და სხვა სადამკვირვებლო ორგანიზაციებისგან და ისინი თქვა თვითონაც აკვირდებიან ასეთ ქმედებებს სხვადასხვა ქვეყნებში, იმიტომ რომ საეჭვო არის, როდესაც ერთი და იგივე ტიპის შინარს ორგანიზებულად, კამპანიურად ვიღაცის წინააღმდეგ ავრცელებენ და ეს ქმედება მიიჩნია არაბუნებრივ ჩარევად დისკუსიაში, ვინაიდან Facebook-ზე. ხო რა, ვეღარ ასე რატო ვიკითხეთ, ან უამრავი ქვეყანა და სხვაგან ესე ორგანიზებულად არ ხდება, ნეტა ეს ყველაფერი, ამთავრ ხდებოდა ამერიკის არჩევნების დროსაც და სხვა. ხო, კი, ბატონო, ამერიკაში დახურა ერთი ძალიან დიდი გვერდია, როგორც გაირკვა, მაგრამ იქ მთავრობასთან არ დალინკა ეს ყველაფერი, ანუ თუ რაღაც 50 მილიონიანი ჯგუფი რა, ხო, ჯგუფი იყო, რომელიც დახურა. ზაზა, შე როგორ ფიქრობ, რატო აღმოჩნდა საქართველოს Facebook-ის ფოკუსში? მადლობა კიდევ ერთხელ მოწვევისთვის. პრინციპში კითხვის სახით მინდა, ვიეტნამიც ხომ მოყვა ამ მსგავს საქმიანობის როსეთქას, ანუ ვიეტნამი და მხოლოდ ჩვენ არ აღმოჩნდეს, თუმცა მე მგონი ვინც თვალყურს ადევნებს და ასე არ მინდა უცხოეთში როგორ ჩანს, აი ჩვენ თითოეული მოქალაქე ვინც ახლა ტელევიზორში გვისმენს, Facebook-ი ყო თითქმის ყველა სახ საქართველოში და რო შევდივართ ნახულობთ რა დონის სიბინძურე, რა ხელა ტყუილი, არ ვიცი, ესეთი თან შეთანხმებული ტყუილი და როგორი ერთი ასე ვთქვათ დაბერილი ქარით იგზნობა, ხო, ყველაფერი, აი საიდან მოდის ეს ყველაფერი, ნათელი არის, ილუსტრირებული არის, თუმცა საზოგადოებრივ აზრზე ნაწილობრივ ეს რაღაცა ტროლები არიან თუ ბოტები ახდენდნენ გავლენას და ამ ფორმირებაში მონაწილეობდნენ. აი ნებისმიერ მე რამდენიმე თვის წინ იყო, გადავედი რამდენიმე ტელევიზიის ლინკზე, ბმულზე და აი ყველგან ნახავდი ადამიანების, ერთი და იგივე სულესაც წერენ, აი კავკასიაზე TV პირველზე რუსთავიზე, შედიხარ მე და ეს ადამიანები არ არსებობენ უბრალოდ. ეს უკვე იმდენად განსაზღვრული გახდა, აი ყოველდღიურობის და პატარა საზოგადოებრივობის და მართლმარტივად შეიძლება ხო მეტაკლებას აქ რაღაც გარკვეულწილად აზრის ფორმირება, მე მგონი უკვე დიდი პრობლემაც კი იყო, ბატონი რომანი აღნიშნავდა გულისკივლით, ისე და დამცინოდნენ და აბუშად მიგდებდნენ ეს ბოტები, რომ აქამდე რომ არასდროს არ ყოფილიყო და ეს ხუმრობით იქით იყოს და ნებივან პოლიტიკაში ჩართული ნებისმიერი ავტორი თუ გარედამკვირვებელი უკვე დაინახავდა იმ ყველაფერს, რაც აი ამ პროხარო პროსახელისუფლე ისეთი სერიოზული ქსელი ჰქონდა დაწყობილი, ხო? ყველაფერზე იყვნენ ჩასაფრებულები. თვირო ორი თვე ვიყავ პოლიტიკაში 2016-ში და მაშინ გამოვცადე, ხა ჟურნალისტებსაც კი ერთიან აქტიურ ჟურნალისტებს, როგორც ვთქვა, მე ვარ სოციოლოგიაში აქტიური ვარ და სხვა რაღაც, მაგრამ პოლიტიკაში წასვლა იყო ის ორი თვე, რაც ვიყავით და არ ვიცი, აი ყველა სიტყვაზე ჩასაფრებული, ხო, ჩასაფრებული რაღაც კონტექსტიდან, აი გლეჯდნენ ყველა ფრაზას, რამეს თუ ვიტყოდი, რაღაცას აბამდნენ და აი სასწაული ხდებოდა და ხაში მივხვდი პოლიტიკოსები რა დღეში არიან ამათი გადამკიდე. ეს იყო რა, ეს მართალია, ეს არს მე რაღაც არის ილუზია შექმნილი, რომ ეს 400 გვერდი ამოიძირკვა და აი ხლა წავა, მეთქი რა ქვია, კარგი ცხოვრება დაიწყება იმაში კიბერ სამყაროში. არა, უბრალოდ ჩემი აზრით აქ თავი ის იყო, რომ ჩვენ ნახეთ, რომ ეს მართლა რეალურად არსებობს, ეს დაადასტურებს ძალიან საკმაოდ, ასე ვთქვათ, კარგმა და რეპუტაციულად სანდო ორგანიზაციებმა და რა თქმა უნდა, ხა არავის ილუზია არ აქვს არჩილ თალაკვაძე და ეს ხობი რასაც ლავი კარლო კობალიანი რო მარკს უკერბელს მიმართავს, ნუ ყოველდღე ეს ადამიანები იგდებენ ამ ხრივაც უფრო კომიკურად. თავ ზოგი ამბობს, რომ ჩვენო საერთოდ არ გვაქვს ესეთი გვერდები, მე თალაკვაძე და ძმანი მისნი გამოდიან და ამობენ, შეიძლება ჩვენ კი გვაქვს, მაგრამ ხო იმათაც ხო აქვთო და ისინი რატო არ დაბლოკავ? მესამე გამოდის, რომ არაო ჩვენი თან ჩვენი მომხრეები აკეთებენ ამას, სადაც ერთიანი მესიჯით ჯერ ერთდღიანი გარინდვის შემდეგ ვერ ჩამოაყალიბეს. საბოლოო ჯამში ჩვენ ვხედავთ, რომ ეს იყო პრობლემა, ეს სამწუხაროდ დარჩება პრობლემა, თუმცა აი ეხლა და ამიერიდან შეგვიძლია ასე ვთქვათ უპრობლემოდ და დადასტურებულად უთხოთ ამ ადამიანებს, რომ რა მოხდება, ახალს ხო შექმნიან ისე? კი, შექმნიან, რა თქმა უნდა, უბრალოდ ამაზე უკვე, ანუ ამის ჩადენაზე აქვს პასუხისგებლობა აღებული ქართულ ოცნებებში. ჩვენ ნახეთ, Facebook-ისგან გვაქვს ლარი, არის დახარჯული ამ Facebook-ისგან გვაქვს დადასტურებული, რომ ამაში ამის უკან დგას ხელისუფლება. ამას ჩვენ ხო ნახულობთ, რა ეს რაღაცა პანდა იქ ვიღაცეები. ხო, ეს პანდა ნახეთ ალბათ, რაღაც ცირცამებენო პანდა იქა. ხო, ნუ მე დღეს კიდე ერთხელ ნახეთ, რა ერთ-ერთი ტელევიზიამ გაუშვა მათთან მომუშავე ადამიანები, რომელიც კონკრეტულ ჰონორარს ასახელებს და ის ადამიანი, ვინც უკვე კონტროლების ქარხანასთან იყო დაკავშირებული. ფათაშორის ამით მაგალითად თავი გაიმართლა კოკა ყანდიაშვილმა და ის ამბობს, რომ მე უტყულად მაბრალებდნენო Facebook-ზე, აგერ პანდა ახსენაო და არა კოკა ყანდიაშვილი. ხო, ანუ რა თქმა უნდა არგუმენტი აქვს მას პრინციპში. ეს არგუმენტი ძალიან სასაცილოა, მეორე ხრივ ის არის, რომ
აქ ხო ჩვენ არავის არ გვაქვს ილუზია, რომ მართლა მილიონულარზე მეტი არ დახარჯულა და 400 გვერდით. კოკა კანდია შულს, რომ ამ საქმეში არ ესწავლება და სახელია გაფუჭებული, მე მგონი ყველა მიცის და ამაზე არაერთი გამოძიებაც იყო და ეს არის ბოტები და ეს თემი. როგორ დაიხსენებინა Facebook-ს? ანუ რა კომპანია რომელთანაც კავშირია, რა პანდა ახსენეს და აღმოჩნდა ეს პანდა. არა, დღეს იყო მაგალითად პანდას მეშვეობით ახდენდნენ უბრალოდ რეკლამის ფულის გადახდას და Facebook-ი ვერ გამოიძებს აქ როგორ ქმნიდნენ კონტენტს და როგორ ადა Facebook-თან არა, ამას ვერ გაარკვევს. დღევანდელი შემთხვევა იყო პანდას ერთ-ერთი ყოფილი თანამშრომელი, ვინც მას ურიცხავდა ფულს, იყო კოკა კანდიაშვილის სამსახურში იქამდე გაფორმებული და მასზე იყო ეჭვი. ანუ ეს რაღაცა ირიბი ბმები. ხო, აღარც მახსოვს ახლა და ეს ადამიანები, აი მოკლედ რო თქვა და გავჩერდები მე. ასე საბჭოთა კავშირის დროს რო იყო ეს პროლეტ პოეტები და ისინი რო წერდნენ ხან ლენინი რო იქნა ვლადიკავკაზში ნახეს და ხან ტრაქტორს რო უმღეროდნენ და ხან იმას. აი ესე თანამედროვე სახით არიან ინტერნეტში მოთავსებულები, რასაც ზევიდა ლაშანაცვლიშვილი და ეს სხვა ანუ სხვები კოკა კანდიაშვილები ჩაძახებენ იმას, ის მერე გადმოგ ძალიან უნიჭოდ პრიმიტიულად მართლა მოდელი არის ერთი და იგივე, ხვალურა რა ბიზნესზე ლექს დაწერენ, ლექსებსაც ხო წერენ ნახეთ იმ აქციებზე. აი რაღაცა ერთი იგივე სქემა არის უბრალოდ თანამედროვე სახით გაფორმებული და კარგია რომ ამას ნაწილობრივ გაიცა პასუხი და ყოველ შემთხვევაში პასუხისგებლობა უფრო ფაქტობრივია. შეწყდება როგორ ფიქრობ, აი ამ ხილების მერე ეს ყველაფერი. იგივე რეჟიმში გაგრძელდება, ანუ შეიცვლება რამე შენია. ეგ არის ხელისუფლების მოგესალმებით კიდევ ერთხელ მესალმებით მაყურებელს. ეგ არის პირველ რიგში ხელისუფლების გონიერებაზე დამოკიდებული, მაგრამ აწერა იქნება ამას ჩემი აზრით არსებით ნიშნულობა არ აქვს. მოდი, ვთქვათ, აი ვინ თქვა ეს რაღაც, რა თქვა და რას ნიშნავს, რა აი რომ მივყვეთ. Facebook-მა გააკეთა განცხადება, ხო? Facebook-ი არის საქართველოს ეკონომიკაზე 35-ჯერ დიდი კაპიტალიზაციის მქონე, ანუ 35-ჯერ უფრო დიდია ეს კომპანია, ვიდრე საქართველოს ეკონომიკა წელიწადში. და დარწმუნებული ვარ, რომ რაღაც რამდენიმე ასეულჯერ უფრო მეტი ნდობა აქვს, ვიდრე საქართველოს მთავრობას. ანუ აქ რაიმეზე ეჭვის შეტანას აზრი არ აქვს. რა თქვა? თქვა ის, რომ მე რაც აღმოვაჩინეო კონკრეტულად ეს ქსელიო დაახლოებით 1 მილიონი ლარი არის რეკლამაში დახარჯულიო. მანამდე რაც აღმოუჩენია, ან რაც ვერ აღმოაჩინა, იმაზე საუბარი არ არის. კონკრეტულად ერთი ოპერაციის შედეგად. რა არის ეს 1 მილიონი ლარი? რას შვება Facebook-ზე? დაახლოებით ეს არის 500 მილიონი რეკლამა ეკრანზე. 500 მილიონჯერ ამოვარდნა. დაახლოებით ყავს 2 მილიონი Facebook მომხმარებელი. თითოს მხოლოდ ამ ქსელმა, მხოლოდ ის რაც აღმოჩენილია, დაახლოებით 250ჯერ ამოუგდო თითო ადამიანს, თითო Facebook მომხმარებელს. სიზღი, პროპაგანდა, ტყუილი, სიცრუე, ანტიდასალური კამპანია, ის რაზეც საუბრობენ. ანუ და ამის უკან ვინ დგას? ამის უკან დგას ხელისუფლება. და რას ნიშნავს ეს? ხო, რა შევაფასოთ? ჩვენ არ გავარტო, მაგრამ თქვა რომ ჩვენ მხარდამჭერები, კერძო პირები თუ რაღაცას ქმნიან, ჩვენ ვერ დაუშვებთ. ეს არის პოზიცია. მაგაზე დროის დახარჯვას არ ვაპირებ. რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს იმას, რომ პირველი, ეს არის სისხლის სამართლის დანაშაული. რატო? იმიტომ რომ საქართველოსში თუ არსებობს აუდიტის სამსახური, თუ პოლიტიკური ფული კონტროლდება, თუ პოლიტიკას ჩადებული ფული კონტროლდება, ისე როგორც წინა საარჩევნო კამპანიის დროს კონტროლდება ფული და ოპოზიციას დაძდებენ, მაგალითად კახა კუკავას პარტიამ შეშა დაურიგა, სოციალურად დაუცველს. და ეგ წერილი გაუგზავნეს, ადმინისტრაციული წარმოება დაიწყესო, ხუმარ მოისყიდეო. ანუ პოლიტიკაში ისეთი ფული ხო არ დახარჯეო, რომელიც არ არის დეკლარირებულიო. ანუ არადეკლარირებული ფული, თუნდაც რო ივანიშვილის ჯიბიდან იყოს ეს გადახდილი, ეს არის სისხლის სამართლის დანაშაული, უნდა დაადეკლარირო. მაგრამ მოდი ამასაც შევეშვათ. სინამდვილეში ეს ფორმალობებია. სინამდვილეში რა არის შინაარსობრივად ეს ამბავი? არის ქართული ოცნების მართლობის არსებითი შემადგენელი ნაწილი, თუ არის რაღაც პერიფერიული ნაწილი, ხო? ჩემი აზრით ეს არის არსებითი შემადგენელი ნაწილი და რატო? მეორე წელია ხელისუფლებაში არიან. ერთადერთი რასაც აი ადამიანები გაიხსენებენ, რაც მიუღწევიათ, ეს არის ჯანდაცვის პროგრამა. ოღონდ ჯანდაცვის მიღწევა, ხელისუფლების მიღწევა, ოღონდ ჯანდაცვის პროგრამაში რაღაც წარმატება აქვთ არა იმიტომ, რომ ფულს ეფექტურად ხარჯავენ და ბოლო კვირებში ნახეთ როგორ კონტროლდება ეს პროგრამა, არამედ ის, რომ 4ჯერ მეტ ფულს ხარჯავენ, ვიდრე წინა ხელისუფლება ხარჯავდა. სამაგიეროდ შეიძლება 2ჯერ მეტ ოპერაციას აკეთებენ, მაგრამ ეს ნიშნავს იმას, რომ უბრალოდ ის საკითხი, რაზეც შეიძლება თქვა, რომ ეს არის ოცნების პლუსი, ის იქ არიან ყველაზე მეტად გაჭედილები და ის ქაქვს პრობლემა, იმიტომ რომ ასობით მილიონი იპარება ჯანდაცვიდან. რა შუაში იყო ჯანდაცვა? ანუ, როდესაც არაფერი არ აქვს საზოგადოებრივი შესათავაზებელი. მე რას აკეთებ? აკეთებ იმას, რომ რასაც ვერ იტყვის დაჩი ბერაია, თავისი სახელი და გვარი. რასაც ვერ იტყვის დიმიტრი ხუნდაძე, თუნდაც თავისი სახელი და გვარი. იტყვის გამოგონილი სახელი და გვარები და ხო, მაგრამ გამოდი ამბობს, რომ ასეთი გვერდები ხო ოპოზიციასაც აქვს. ერთი წამს 500 არ ხარ გავიხსენებ.
დღეს აქვს დავასრულებდა ოპოზიციაზეც გარდამჭერები, აფრიალებენ ერთ-ერთი ოპოზიციური ნაციონალური მოძრაობის გარდამჭერის გვერდს, გოცნების დასაცინის სააგენტო კი, რომელიც აბულიგებდა რატი იონათამიშვილს. კი ბატონო, დავასრულებდა კეთილი. აი, ესე რატო არ დაიწყო? ეს ნიშნავს, რომ 500 მილიონჯერ შეთავაზა ქართულმა ოცნებამ ზიზღი, შეთავაზა გაუცხოება, შეთავაზა ეგრეთ წოდებული რაღაცა ცივი სამოქალაქო ომი, შეთავაზა უაზრო უშინაარსო ლაპარაკი და დაპირისპირება საზოგადოებას რატო? იმიტომ რომ როდესაც Facebook-ზე არის ტემპერატურა 100 გრადუსზე, შემდეგ მერვე წელს ეყოს გამბედაობა და ხუნდაძე გამოვიდეს და დაჩიბერაია გამოვიდეს და იმის მეოთხედი ზიზღი მაინც აფქვიოს ტელევიზორით, რასაც Facebook-ზე აფქვევენ. ანუ ეს არის მათთვის, მათ უნდათ ეს, რომ მერვე წელს როცა საუბრობენ 15 წლის წინანდელ მომხდარ საქმეზე, მაგათად ამბობენ რაღაცა ვიღაც შვანიას გარდაცვალების საქმეა გამოსაძიებელი ყოველი არჩევნების წინ, ამას ამოიღებენ ხოლმე Facebook-ზე. ანუ ესეთი უტიფრობისთვის ჭირდებათ fake, ანუ გამოგონილი სახელი და გვარები, იმიტომ რომ თვითონაც კი ვერაკეთებენ ამას თავიანთ სახელი და გვარები. ამიტომ არის არსებით შემადგენელი ნაწილი და მეორე, რაც მთავარი არის. ნებისმიერი კვლევა აჩვენებს, რომ საქართველოსში დაახლოებით 25% იყურება ჩრდილოეთისკენ. აი, საგარეო პოლიტიკური ორიენტაცია რო ავიღოთ, 75% უნდა პროდასავლური ორიენტაცია, უნდა ნატო, უნდა ევროკავშირი, დაახლოებით, ახლა ზუსტად არ ვამბობ, 25% ამბობს, რომ აი ჩვენი მზე უნდა ამოვიდეს რუსეთისკენ. მთლად ეგრე არა შეიძლება, მაგრამ დაახლოებით 25% არის, ვინც შეიძლება ჩავთვალოთ ეგრეთ წოდებულ პრორუსული განწყობის ადამიანებად. და ხო არ იცით ნინო ბურჯანაძე, რომელიც პრორუსულ პოლიტიკოსად ითვლება, რამდენ პროცენტი აქვს რეიტინგი? 25? არა, არასდროს არ ქონია. ორი შეიძლება ქონდა, სამი, შეიძლება მეტი არ ვიცი, მაგრამ 25 არასდროს არ ქონია. ეს ადამიანები არიან მათ შორის უფროსი თაობის ადამიანები და სინამდვილეში რა ხდება? აბსოლუტურად ყველა, ვინც არის პრორუსულად განწყობილი, ხმას აძლევს ბიძინა ივანიშვილს. ოღონდ რა ხდება, რა არის ბიძინა ივანიშვილის კომუნიკაციის სტილი? პირველი, ის ვიღაცეებით, ეგრეთ წოდებული ინგლისურენოვანი ცოდნე ადამიანებით, ვიღაც ჩუგოშვილებით, ვიღაცებით, საზოგადოების 75% ესაუბრებოდა ტელევიზიით და ეუბნება, რომ იცი რა, მე პროდასავლელი ვარ, მაგრამ Facebook-ით აწარმოებს ისეთი ზიზღის კამპანიას, როდესაც რომ ის ეუბნება, არა, არა, ეს ამას მეგეუნებით მე, ამას გეუნებით მე, ატლანტიკურმა საბჭომ თქვა, რომ თავს ესხმოდა დასავლეთსა და მე გეუნებით იმას, რომ ივანიშვილი Facebook-ზე აწარმოებს კამპანიას, საიტად რასაც ეუბნება საზოგადოებას, რომ აქ თუ ვინმე არის პრორუსი ამ საზოგადოებაში, ვარ მე და არჩევნებს ეგრე რომ დანარჩენი ყველა პროგრესირებენ მაგ გვერდებს. კი, აკავშირებენ, საკმაოდ ჭკვიანი არიან ადამიანები, აკავშირებენ, როდესაც ეუბნები რომ აი კონკრეტული პოლიტიკური მოწინააღმდეგეები არიან პროდასავლელები და ცუდები და ჩვენ ვართ კარგები და მე შენ ამ დროს რაღაცა არეკლამებს შენ ხელისუფლებას, ეგ არის, ეს არის გზავნილი და ამ გზავნილს იღებს ადამიანები და ამას თუ განვიხილავთ იმ კონტექსში, არ ვიცი, შეიძლება განვიხილოთ იმ კონტექსში, რომ ამერიკაში მაგალითად კონგრესმენებმა გამოაქვეყნეს წერილი სენატის საგარეო ურთიერთობა და კომიტეტის თავმჯდომარემ, რაღაცა ქართულ ოცნებას გააკეთა განცხადება ივანიშვილის, ყველა იყო საშინელი, ივანიშვილის პირად სანქციებზე ორი სტატია გამოქვეყნდა ელჩი დანიშნეს, რომელიც წელიწადნახევარი არ იყო დანიშნული და ეს ამ ყველაფერს აკეთებენ იმ ფონზე, Facebook-მა განცხადება გააკეთა და ამ ყველაფერს აკეთებენ იმ ფონზე, როცა ამერიკაში იყო იმპიჩმენტის საკითხი ტრამპის. რა ვიცი, შეიძლება ჩავთვალოთ, რომ ჩვენთვის მოიცალეს იმიტომ რომ გადაგდება არის ის საკითხი, რაც არ მოსულა დასავლეთში. იმიტომ რომ თუ ადამიანს თუ სიტყვას მნიშვნელობა არ აქვს და თუ ადამიანი გეტყვის კის და ეს კის არ ნიშნავს, მაშინ სიტყვებს აღარ აქვს მნიშვნელობა, მაშინ მხოლოდ ძალას აქვს მნიშვნელობა. მაშინ ესე იგი ეს არის ომი. დასავლური კულტურა ეს არის, როდესაც სიტყვას აქვს ფასი. გეუბნება არა, ნიშნავს არა, შეიძლება არ გეთანხმე, მაგრამ გეუბნება რომ არ გეთანხმები. ამას არ მოგცემ. ამას მოვილაპარაკოთ, მაგრამ არა და თუ ადამიანის სიტყვებს მნიშვნელობა არ აქვს, მაშინ ივანიშვილთან ლაპარაკს აზრი არ აქვს და ამას მიხვდა დასავლეთი, რომ ესეთ ადამიანი, ეს პარტნიორი აღარ არის, თორე ჯობდა ივანიშვილს არ ეთქვა. არ ეთქვა რომ პროპორციულს მოგცემთო და ყოფილიყო ეგრე, მისთვის სიტყვის კაცი მაინც იქნებოდა, ითხოვდა რომ თქვა არა და შეასრულა. ეხლა უბრალოდ გადამგდებია და გადამგდებთან ურთიერთობა უბრალოდ შეუძლებელია. კი ბატონო, თამარ, აი კითხვაზე მინდა პასუხო, ოპოზიციურ გვერდებ რატო არ მოხდა? კი ბატონო, გეტყვით რატომ არ მოხდა? ამაზე გაუჩნია ეჭვი ქართულოს ეს მომხრეებს, რომ სწორედ ნაციონალური მოძრაობა სამხრივად მიაწოდა რაღაც გვერდებზე. იმიტომაც არ მოხდა, არა, იმიტომაც არ მოხდა ეს გვერდები, რატომაც არ მოხდა ქართული ოცნების სხვა გვერდები, მათ შორის ოპოზიციის წინააღმდეგ შექმნა.
შმილი. Ანუ ის გვერდები, ვინც რეალური ანგარიშით მოქმედებს, რეალური პირები მართავენ, ამ გვერდებს არ შეხებია, მიუხედავად იმისა, რომ იგივე შინაარსს ავცელებენ. Და ესეთი გვერდები, მაგალითად, ჩვენ გავინახავდა თითქმის სამონიტორინგე ჯგუფი, მაგრამ კიდევ არსებობენ გვერდები, რომელიც იგივე შინაარსის კონტენტს ავცელებენ. ამიტომ ამბობ, მე ის შინაარსობრივ დავაში კი არ შესულა. Facebook-ი მხოლოდ გარკვეული ტიპის შინაარსს არის. არ ქონდა ეგეთი გვერდები, სადაც ერთი ადამიანი რამდენიმეს მართავდა. ხო, იცით რა, მე არ მაქვს IP მისამართებზე ცდომა, აქვს ხელისუფლებასაც შეუძლია გამოითხოვოს ეს ინფორმაცია, აქვს Facebook-ს. ამიტომ რომ მოფინოთ ნათელი მოვლენებს, ვითხოვთ საგამოძიებო კომისიას პარლამენტში და გამოიძიონ თუ თქვა. კომისია რა უნდა დაადგინოს? IP მისამართები გამოითხოვს, ჩვენ მივაწვდით ყველა იმ ყალბ ანგარიშს, რომელიც სხვის იდენტობას იპარავდა და დაადგინოს. არა, დავასრულებ ჯერ, ანუ ნაციონალურ მოძრაობასაც აქვს რაღაც გვერდები და ისვედის ანგარიშში, აისახა. ეს ისინი აკვირდებოდნენ წინა საარჩევნო კუთხით, ჩვენი პრიორიტეტი იყო უფრო არასამთავრობოებთან და მათთან მიმართება. მათაც გამოავლინეს ეს გვერდები, მაგრამ რესურსებიც არათანაზომადი აქვთ ნაციონალურ მოძრაობას და ქართულ. მათ დახარჯეს 300,000 იმისთვის, რომ კოორდინირებულად ყალბი ანგარიშებიდან გაევრცელებინათ ერთდროულად ინფორმაცია და ქმედება მიიჩნიეს საეჭოდ და არა შინაარსითქო ყალბი ანგარიშებიდან განხორციელებული ქმედება. Თუ ნაციონალური მოძრაობა იგივეს აკეთებს, Facebook-იც გამოიძიებს და ხელისუფლებასაც აქვს შესაძლებლობა, რომ გამოითხოვოს კომპანიებიდან ეს IP მისამართები და შეისწავლოს ეს საკითხი და ნათელი მოეფინება ყველა. სიტყვის თავისუფლების ამბავია, ანუ შინაარსობრივად კანონი ის კი არ უნდა იკრძალებოდეს, რომ ვიღაცას მოუნდეს რაღაცის თქმა და გავრცელება. ამას ოპოზიცია ამბობს, რომ ჩვენ ესე ვიბრძვით და ეს არის. თუ ოპოზიციასაც აქვს ან ვიღაც პიროვნებებს აქვს ისეთი Facebook რაღაცა რესურსები, სადაც ავრცელებენ თავის აზრს, მაგრამ საქმე ის არის, რომ ხელისუფლება სისტემურად, კოორდინირებულად ამას აკეთებს და არ აღიარებს. და ერთად დავამატე. არაღიარებს, ანუ ამბობს, რომ აი მე არავარ და თუ შენ არ და თუ შენ ხარ, მაშინ პირველი სამართლებრივი პასუხისგებლობას აიღებ, იმიტომ რომ ფული არის არადეკლარირებული და მეორე პოლიტიკურ პასუხისგებლობას აიღებ, რომ ხელისუფლება, რომელიც ამბობ, რომ პროდასავლელი ვარ და ამ დროს თურმე დასავლეთს ესხმი თავს და ხელისუფლება, რომელიც ამბობ, ჩვენ გვინდა სამოქალაქო მშვიდობა და აღვივებ ზიზღს, აიღებ პასუხისგებლობას, თორე ისე რა თქმა უნდა ვიღაცამ შეიძლება გააკეთოს Facebook გვერდი და რაც უნდა ის დაწეროს. ამაში პრობლემა არ არის. პრობლემა არის, როცა ხელისუფლება ამას აკეთებს კოორდინირებულად და აკეთებს მიზანმიმართულად ქვეყნის ინტერესების საწინააღმდეგოდ. ეგ არის სულ. გასაგებია რა. და კიდევ ერთი ტიპის კატეგორიის გვერდები გამოავლინა, ფსევდომედია, ანუ რას ნიშნავს, სახელწოდებაში ფიგურირებს ან ნიუსი, ან ბლოგი. გადადი, არა აქვს არანაირი ვები. პოზიციონირებს როგორც მედია, ზოგიერთი მათგანის ადმინისტრატორი ვთქვათ, არის ქართულოცნებასთან დაკავშირებული, ეს ინფორმაცია არის ჩვენ ანგარიშებში, ან ადრე ერქვა მაგალითად წინა არჩევნებზე ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნები ქართული ოცნება და ეხლა ქვია რაღაც საინფორმაციო მედიის სახელწოდება. Facebook-ს აქვს გამჭვირვალობის სტანდარტი და ეს არიშლება ეს კვალი და გარკვეულწილად ეს მონაცემები გვაძლევს ჩვენ კითხვების დასმის და ეჭვების საფუძველს. ასე აი წინა შემთხვევაში შეიძლება ოპოზიციის აქციები იმართებოდა საპროტესტო 30-მდე დასპონსორებული მასალა ვნახეთ აქციის მონაწილეების წინააღმდეგ, არა მხოლოდ პოლიტიკოსების, არამედ სამოქალაქო აქტივისტების წინააღმდეგ და როდესაც ეს არის ორგანიზებული ხასიათი, შეიძლება ნაციონალურმა მოძრაობამაც იგივე გააკეთოს, იგივე რესურსები როქონდეს, მაგრამ მათი რესურსები არათანაზომადია და აქედან გამომდინარე ის ვინც მეტ ფულს ხარჯავს და მეტად აქტიურობს სა მიმართულებით მისი კვალი გამოსა. გასაგებია, უბრალოდ რა უნდა გაარკვიოს თქვენი აზრით საგამოძიებო კომისია თუ შეიქმნება პარლამენტში? ფული საიდან მოდიოდა? ეს არის თემა, რომელი IP მისამართებიდან იმართება? თუ ვინ დგას ამის უკან რეალურად, თქვა კონკრეტული პიროვნებები, ეს მნიშვნელოვანია. მე დეტალურად ეს ტექნიკურად რა შეიძლება გამოითხოვოს, თუმცა არც ვიცი ბოლომდე და მე აქ ჩემთვის მნიშვნელოვანი არის პოლიტიკური კონტექსტი არის და აი ამას გაეცეს პასუხი, მათ შორის თუ ეს საგამოძიებო კომისია შეიქმნება, რაც ჩემი აზრით არ შეიქმნება, რა თქმა უნდა. მაგრამ თუ შეიქმნა, ნებისმიერ შემთხვევაში ოპოზიციას როგორც გაირკვა. ამ შემთხვევაში 50 ხელმოწერა ჭირდება და 48 არის ქართულოსების მიღმა. ეხა ყველა დათანხმდება თუ არა. აქ თავი არის რეალურად პოლიტიკური ნაწილი და ჩემთვის პოლიტიკური ნაწილი არის, ასე ვთქვათ, ყველაფერზე პასუხის გამცემი.
რათქმა უნდა ქართული ოცნება თავის სამარეს თავისივე ნიშნით არ გაითრის ხელში, ეს არის უბრალოდ კიდევ ერთი დეკლარირება და არა ეს ბრწყელი სიტყვები არ არის. ქართული ოცნება ნელა ხდება, აი ლეგიტიმაციის წყარო ხო არის ხალხი? ქართული ოცნების ლეგიტიმაციის წყარო არის ეს ბოტები, ტროლები და არჩევნებზე აი ეს ხო, მაგრამ ქართული ოცნება ამის საპასუხოდ ამბობს, რომ ბოლო არჩევნებზე ჩვენ დამაჯერებლად მოვიგეთ. ბოლო არჩევნები სუბიდი იქნება, პრეზიდენტი იქნება. მოდი ბოლო დამაჯერებლად მოვიგეთ. პრეზიდენტის არჩევნების მერე გულწრფელ იყო, მე მგონი ამ დარბაზში ვინც ვარ ყველამ ვიცით, ეუთოს დასნა იყო ისეთი და იმისთანა შემზარავი, რომ ბოლო შეუძლებელია მას მერე თქვა, რომ ჩვენ მოვიგეთ ესე რაღაც ლაღაც თავისუფლად და ჩვენი მხარდაჭერების. იყო ზუგდიდი, მე არ იყო ზუგდიდი. ზუგდიდი და ამის თაწმინდაც გვახსოვს. ტრადიციული მობილიზებოდა დეტალებს. დეტალებს იგი, მაგრამ ნუ არჩევნებს ვიგებთ თორა მარტივად. აი მე მგონია ქართული ქართული ოცნების მომხრე არ არის ტროლი და ბოტი ცხადი, ამას არ ვამტკიცებ. ქართული ოცნების შემთხვევაში მე მგონია უკვე იმ ფაზაში ვარ გადასული, რომ ერთადერთი მოდალობა არის, რომ შენ თავში წამოგარტყან და დაგაშინონ, იქ მე ბოტი იქნება თუ ტროლი იქნება. ის ცოტა ნაცის ეტიკეტს მოგაწებებს, მე ვიღაცა გამოვა და დაგაშინებს და აი გონიათ რომ ქართული ხალხი ამას დამორჩილდება და მე ეს თქვენ წვლა მივალ და უთუ აი აგზარდა რომ არ მემორჩილება ამას ქართული მე არ ვიცი ოპოზიციის აქციებზე ცოტა ხალხი აა ეს და არ მინდა აი მაგ აქციებთან დაკავშირებით გიპასუხებთ რომ აი ბას ბედის უკუღმართობი თუ როგორც იყო შემთხვევითობით 20 ივნისიდან მომიწია რუსთაველზე ბევრ ადამიანთან ერთად დგომა და პრინციპში გავყევი იმ პროცესს ბოლომდე და მე არ ვიცი 20 ივნისიდან პრინციპში დღემდე თუ ვინმე იყო ამ ქალაქში და ამ ქვეყანაში ვისაც ეს ხელისუფლება არ მოწონდა ან რაღაცების მიმართ პროტესტი ქონდა ყველა ვნახე იქ ყველა ერთმანეთი ვნახეთ ყველა გავიცეთ ნახეთ ძალიან დიდხნიანი და მრავალდღიანი ასე ვთქვათ პროტესტი მე არ ვიცი რა პირით ამბობენ იმას რომ აქციებზე ხალხი არ გამოდის თუ საუბარია იმაზე რომ დილის 6 საათზე რომ ხალხს არ ბევენ და იქ 200 კაცი აკეთებს პიკეტს არც ნებისმიერი პროცესის დროს მე არც რაღაც რომელიმე ისტორიულ პროცესს ვადარებ, მაგრამ ან ვარდების რევოლუციის, ან შემდეგ, ან თავად ის ადამიანები, ვინც მაშინაც ოპოზიციაში იყვნენ, ხა პირისპირო დაელაპარაკები, თვითონაც ამობენ, ხო რუსთაველის სამეთორო ქონდათ დაკეტილი, რა შედარებაა საერთოდ, თუ მაშინაც მაშინ ხალხს ვითვლიდით ესე სათითაოდ. ანუ ის რომ აგარეთ ხალხი არ გამოდის და პროტესტი არ არის და მოსახლეობა ხმას არიღებს, ეს არის ნახეთ, რომ ეს არის ტყუილი, ხო, იმიტომ რომ 20 ივნისის შემდეგ სწორედ აი ამ პრესის მერე გახდა ივანიშვილი რომ ეთქვა მათ შორის აი ეს პროპორციული არჩევნები რომელიც უკან წაიყვანა. აი ეგ იყო მასშტაბური აქცია, მასამ 20 ნის რაც იყო. ეს იყო მასშტაბური აქცია. ივანიშვილს და ვინც ივანიშვილს და ვინც დღეს ქართულ ოცნებაში არის, პრინციპში მათ არ აქვს პოლიტიკური მეხსიერება. მამუკამ დინარაძეს და ყველა არც ძველი ოპოზიციის წევრი არის, ყველა არის ეხლა გადაბარგებული და არავინ არის ის წარმოდგენა რა ხდებოდა იქამდე. ვის გადაუკეტია 0 თეთრით მაინტერესებს 10 დღე იკეტებოდა რუსთაველი გამოდიოდნენ ხალხი და ამბობდა კაფიოდ რამდენიმე მესიჯს გახარია სასვლას პროპორციულ არჩევნებს და ეს იყო იმ მომენტის პროტესტი თუმცა ეს არ განერლებოდა მოყვება და მოყვება ხო და ჩვენ ვნახულობთ რომ ქვეყანაში სადაც არაფერი არაფერს აღარ აბალანსებს და ყოველდღე უკვე ახალი ტრაგედიით თუ რაღაცა ისეთი შემთხვევებით ვიკვებებით რომელიც არის ძალიან სამწუხარო ამას რა თქმა უნდა აქ მოსახლეობაში პროტესტი და რამდენიც არ უნდა ილაპარაკონ გინდა ამ ტროლებმა და გინდა ამ მართლა არა ყველამ ახლა ვინც მიცნობს არა აი ესე გარეწრებმა ვინც აი ამ ყველაფერს ქნის და აი ამ პროპაგანდას აკეთებს თავის კოკა ყანდიაშვილი იქნება თუ ვინც იქნება არა მე ეს ვერ შეცვლის საბოლოო სურათს მე დარწმუნებული ვარ რომ ამ მათრახის ქნევის და ნაცის მიწებების და იქაც კითხე ამ გამოშკერების მერე რამე შეიცვლება თუ ისე გაგრძელდება ეს რა თქმა უნდა ბოტების თავზე ჩვენ აი კარგი მაგალითია ხო ეს ბოტების მაგალითი გამოქვეყნა და ერთ-ერთმა საახალისუფლებო მედიამ იმ ღამეს დადო რაღაც ბმული თავის გვერდზე რომ დააჯარიმეს გერმანიაში ფეისბუქი თუ გუგლი აღარ მახსოვს და მერე აი ამას აშიარებდა ქართული ოცნების თელი ეს ინტერნეტ აქტივი ანუ აი ეს კარგად მეტყოლებს ხო რამდენად პანიკური არის მათი რეაქცია რამდენად არაადეკვატური არიან და საბოლოო ჯამში აი ყოველი ესეთი დარტყმა კი გააგზელებენ ისინი ამ ინტერნეტში ფულის ყრას გააგზელებენ იმას რომ მათ შორის შენ რა სტატუსს დაწერ და არ მოგეწერე არ მოგეწონებათ იმას შემოგასავენ ვიღაცებს იქ რა ვქვი აქციის წარმომადგენლებზე რაღაცა ისეთი შემოსევები მაგარი იციან ხო და მე არ მჯერა და ზოგიერთი მომაგერებელი ყავს კი შეთანაც არის რამოდენიმე ტროლი როცა ვაკოშდებოდით ვიპოვე რამოდენიმე ადამიანი მომაგერებელი მყავს ასე პერსონალური ტროლები ყავს ყველა ყველა მარადონას ვიღაცა თამაშებოდა ამ პერსონალურ მარადონას ვერ დავიჩემებ მაგრამ ყველა პოსტზე და ალბათ ხვებსაც ესე აქტიური ვინც არის რამოდენიმე სამი ეგრევე პირდაპირ კომენტარი იდება ვისიც წამს არის ის რომ არც ერთ ფორმაციაში ამ ქვეყანაში არც ავტორიტარიზმი არ არის რაღაცა მანდარინებზე და რაღაცებზე წერას როიწყებ იქაც მე კომენტარი აი ეხა ის არის თან საახალწლო პერიოდში საქმე ეთყობა ნაკლებია ცოტა საბოლოო ჯამში მე მგონია რომ ეს ყველაფერი მიუხედავად ბარიერებისა ინტერნეტის და ინტერნეტის გარეთაც იქნება დაძლეული იმიტომ რომ
Ара, ну амис вер го рагаца унда შეიცვალოს ჩვენ. რა უნდა შეიძლება? მე ანუ რა ამ ხელისუფლებას რეგენერაციის უნდა. ესეთი დიდი ფხილების მე როცა Facebook-ით Facebook-მა თქვა რომ ეს არის ყველაფერი ოცნების გაკეთებული აი რაღაც რეპუტაციული ზიანიც აქვს და სამდობის კუთხიდან. შეიძლება რაღაცა შეესუსტდეს. გაძლიერდება ივანიშვილი ფიქრობს რომ მაგალითად ყვილად გადამიყრია ამდენი ფული, ხო? ბოლოს ჩემ წინააღმდეგ მომრუნდა ეს ყველაფერი. ივანიშვილს დააფინანსო. ერთი რაღაცა რომ ივანიშვილს რატო არ მგონია რომ ეგ მოხდება? ივანიშვილს არ უყვარს ის ხალხი, ვინც ეუბნება რომ აი ურემი რომ გადატრიალდება, მერე გამოჩდება, რა ხდებოდაო, ხო? და ქვეყანა არ უყვარს ის ხალხი, ვინც ეუბნება რომ აი ამ გზაზე წასვლა არის ამოყირავება ორმის და არ გადავყირავდეთ, აი ესე წავიდეთ, ხო? არა, ეს ხალხი ვინც იყო მისერგლიოც ყველა მოცილებულია და ხა ვინც რაღაცას ეუბნება ტელევიზიიდან, ან არ ვიცი, საზოგადოებიდან ყველა არის ნაციონალური მოძრაობის წევრი, აბსოლუტურად ყველა, აი არ არსებობს არც ხო პარტიის, არც ჟურნალისტი, ყველა არის შემდგარი ამ რაღაცა ნიკალალიაშვილის ზღაპრის იმისავის, რა ქვია, გმირებივით ყველა ვეხმარებით ნაციონალურ მოძრაობას და რანაირად შეიძლება რომ იმედი გქონდეს რომ რაღაცას ესენი სწორად გადააფასებს. არა, მე ამის იმედი მაქვს რომ შოუში მეკვას რომ აღარ მიიღებს რა. ვაშინგტონში მიღებული კრიტიკის გაჭიბერაიეს აჭრილი კოზირია და აღარ მინდა. სამწუხაროდ საქართველოს ხელისუფლებას არ გააჩნია თავისივე შეცდომებზე გამოსწორების და სწავლის უნარი. სამწუხაროდ, იმიტომ რომ ესენი არიან ეს ჩვენი ხელისუფლებაა და ჩვენ ქვეყანაზე აბსოლუტურად ვღებულობთ ამ შედეგებს, რაც კი ბატონო, იქა პოლიტიკურ პროცესებს მინდა ბოლოს კითხო, ხო? ჩვენ ხედავთ ოპოზიცია, რომელიც ქუჩაში დგას და თან მაგიდასთანაც ხელისუფლებასთან მოლაპარაკებს, მაგრამ ხელისუფლება ფაქტობრივად დასცინის ამ ეტაპამდე ესე ოპოზიციას, თითქოს ისე ჩანს, რომ ერთი მხრივ ჩანს, რომ ოპოზიციის ამ პიკეტებმა პრობლემა კი შეუქმნა, მაგრამ ქმედებაში ეს არ გამოიხატება. მოაქვთ რაღაც ასაცილო წინადადებები და ეხლა საერთოდ 2024 წელსაც კი გავაუქმოთ პროპორციული არჩევნები, ამბობენ. ასეთ სიტუაციაში როგორ წარმოგიდგენია შენ 2020-ის არჩევნებამდე მისვლა და ოპოზიციას თუ აქვს შანსი რომ გამოიმარჯვოს აი ამ ბრძოლაში პროპორციული არჩევნებისთვის? მერაბ, აი აქამდე შეხედებოდა აზრი, რომ ივანიშვილის მთავარი კოზერი იყო პოლარიზაცია. ახდენდა პოლარიზაციას, ვიღაცას მიეწებებოდა ნაციისიარლიხს და ამით გადიოდა ფონს. ნუ ყოველ შემთხვევაში 2018 წლის არჩევნებამდე საპრეზიდენტო არჩევნებამდე ეგრე იყო. მე ოდნავ ხანაერად გეტყოდი, რომ პოლარიზაცია კი არ იყო მისი მთავარი კოზირი. მისი მთავარი კოზირი იყო მანიპულაცია, რომლის შემადგენელი ნაწილიც იყო პოლარიზაცია. მაგრამ არასდროს არ ყოფილა მიახლოებული სიტუაციაც კი, როგორიც არის დღეს. მაგალითად, ერთი წლის წინ ბევრი ოპოზიციური პარტიის ნომერ პირველი სამიზნე იყო არა ივანიშვილი, არამედ სააკაშვილი. და ივანიშვილს აკრიტიკებდა ბევრი მათ შორის ზრდილობის გამო, რომ თუ ოპოზიცია ხარ, უნდა გააკრიტიკო. დღეს ჩვენ ხედავთ რას, რომ არ არსებობს არც ერთი პოლიტიკური პარტია. არც ერთი პოლიტიკური პარტია, თუნდაც პრორუსული, მათ შორის ნინო ბურჯანაძე, ხო? რომელიც არ არის ივანიშვილის წინააღმდეგ და რომელიც მთავარი სამიზნე არ არის ივანიშვილი, ან მართლა ყველა ერთის წინააღმდეგ არის. ასე არაზოს არ ყოფილა. არ არსებობს არც ერთი პროდასავლური საერთაშორისო არასამთავრობო ორგანიზაცია. ყველა ამბობს, რომ ივანიშვილი გადავიდა ყოველგვარ ზღვარს. აგერ კორკოტამაც ბოდიში თავის სიტყვა შეაწია და ივანიშვილის წინააღმდეგ იმდენი ივანიშვილს აღარ აყავს თავის პარტიაში შიგნით ეგრეთ წოდებული პროდასავლური სახეები, ვისითაც ელაპარაკებოდა საზოგადოებას. ივანიშვილს დარჩა რა? რამ არ არის ცოტა, მაგრამ რეალურად რა დარჩა? ჰქონდა დარჩენ, აქვს რამდენიმე მილიარდი, ყავს რამდენიმე ათეული დეპუტატი და ხელისბიჭი, რომელიც გაუკეთებს იმას, ასაც სიტყვის, ყავდა რამდენიმე ასეული ტროლი და დიდი ნაწილი დაუბლოკეს და ყავს რამდენიმე ათასი პოლიციელი. ეს არის სულ. იმის იქით არაფერი მის მხარეს არ არის. ანუ ხო არის რაღაც სიტუაცია, თუ პოლიტიკური პროცესი მიდის და ერთი პოლიტიკოსიც ლაპარაკობს, მეორეც ლაპარაკობს, აი თითქოს რაღაც სიმართლის შუაშია, ესეა, ესეა. ეხლა უკვე ყველა მიცის, რომ ივანიშვილისკენ არ არის სიმართლე, როცა 30 პოლიტიკური პარტია, ყველა ერთმანეთს რომ ვერ იტანდნენ ისინი, ერთი პირით გეუბნება, რომ შენ უნდა წახვიდე, იმიტომ რომ ეს აიძულებს ოცნებას, რომ რაიმე შეცვალოს, აი ეს თავარი კითხვა. შენ უნდა წახვიდე, იმიტომ რომ გადაგვაგდე, როცა ამერიკიდან მოდის სიგნალები, რომ ეს არ შეიძლება და არადიპლომატიური გამოთქმებიც კი არ გამოყენებული წერილში, თუნდაც კონგრესმენების მხრიდან, ეს ნიშნავს, რომ არის აბსოლუტურად მარტო. და პოლიტიკა, ეს არ არის ადამიანის და ამ შემთხვევაში ივანიშვილი არის მარტო კაცი, ეს არ არის ადამიანის მარტო ყოფნა ხელისუფლებაში. ადამიანის მარტო ყოფნა ხელისუფლებაში, ეს შეიძლება იყოს დიქტატურა, შეიძლება იყოს ტირანია და ასე შემდეგ. მაგრამ ეს არ არის პოლიტიკა და თუ
გვჯერა ვინმე სო ამ ქვეყანაში ახლა დიქტატურა გამოიმარჯვებს, ვერ გამოიმარჯვებს და არის მხოლოდ ორი გზა იმისთვის რომ გამოვიდეს ივანიშვილი კრიზისიდან. უფრო სწორად, არის მხოლოდ ორი გზა იმისთვის რომ ივანიშვილი რაიმე იმოქმედოს. პირველი ეს არის რომ თქვას რომ ხო მე მინდა თავისუფლება, ან მეორე თქვას რომ მე მინდა დიქტატურა. ითქმის მინდა თავისუფლება ნიშნავს რომ უნდა დადოს პროპორციული არჩევნები, რაც ნიშნავს რომ ის წააგებს არჩევნებს, მათ შორის იმიტომ რომ მოითხოვა და მათ შორის იმიტომ რომ თუ არ დადებს, თუ არ დადებს არჩევნებს, უნდა წავიდეს დიქტატურის გზით, რითაც ნიშნავს რომ ისევ არის ყველა მის წინააღმდეგ პოლიტიკური ოპოზიცია, არასამთავრობოები, საერთაშორისო საზოგადოება და აი რამდენი ხანი უნდა გაძლოს? 6 თვე, 1 წელი, 6 კვირა? ეს უბრალოდ არის სხვადასხვა სცენარი, მაგრამ საბოლოო ჯამში, უახლოეს პერიოდში ეს ნიშნავს რომ ის აუცილებლად დამარცხდება, იმიტომ რომ ამ თქვენს ფიქრს და არა თავისუფლებისგან არ არის გზა გამარჯვების რა ფიქრობთ და დავასრულოთ და ანუ ოპოზიციას რა შანსი აქვს რომ ივანიშვილს დაათმობინოს პროპორციული არჩევნები? არ მე თავშევიკავებდი ამ პოლიტიკური პროცესის შეფასებისგან, არ ვიცი რა შანსი აქვს, როგორც სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენელი ვიტყოდი, ვისურვებდი რომ სასურველია პროცესი დაასბრუნდეს საპარლამენტო სივრცეში ქუჩიდან და აქ პასუხისმგებლობა აქ ცხადია ხელისუფლებას და ეს კომპრომისის გარეშე ვერ შედგება. შანსებზე ვერაფერს ვერ გეტყვით მათი შანსების შეფასებაზე. ანალიტიკოსი. გააქვს შენ ზაზა რაიმე იმედი რომ ხელისუფლებას გამოვღლიტავთ? მე რეალურად გონია რომ კი ისინი ასე პოზიციონირებენ, თუმცა სინამდვილეში ძალიან დიდი პრობლემაა ჯერ სპეცრაზმის გამოყენება რომ უწევთ ყველა პატარა სესიაზე და ის კარლო კოპალიანი 7-ის ნახევარზე რომ მიდის პარლამენტში თავის ყველაზე მეტად მაგას ისღება. ხო, დისკომფორტია, აბა რა არის. მეორე მხრივ რამდენიც არ უნდა ილაპარაკონ ესე რაღაც აბტყალბტყელი სიტყვები და ვითომ თავდაჯერებულები, ეს ხო ესე არ არის. პრობლემა არის ის რომ თემა დახურულიაო და მე თუნდაც აბსურდული, მაგრამ წინადადება მოუქვს. ეს უკან დახევის შემთხვევა არის და მე არ ვიცი ოპტიმიストურ სამდე ივლიან ასე წინადადება. მე მგონია რომ კიდე მოუწოდ სხვა წინადადების მოტანა, რომელიც კიდე უფრო ასე ვთქვათ შერბილებული იქნება. არ ვიცი საბოლოო ჯამში რა იქნება შედეგი, გამოტყუებს თუ არა გერმანულს პროპორციულს, ნაადრევი არჩევნები გვექნება თუ როგორ იქნება, თუმცა მთავარი არის ის რომ ამ ყველაფერზე პასუხი ამ ქვეყანას აჯაღჯაღებს ხელისუფლება. არც ნაციონალური მოძრაობა, არც რომელიმე პარტია, არც ამოქალაქო აქტივისტები, რომლებიც გარეთგან და ხან დოლარის კურსის ის ბრალდებათ, ხან ტურისტების არ ჩამოს. არა, ამის სათავეში არის ხელისუფლება და მე მგონია, რომ დიდხანს ესე ვერ გაგრძელდება და მათ შორის იმიტომ ვერ გაგრძელდება, რომ რაღაცნაირად კონსოლიდაცია შედგა ზეპარტიულ საკითხებზე. ეს არის პროპორციული არჩევნები, თორე იქ ვინმეს ვიღაცა იხატება თუ არ ეხატება, ნაკლებად აინტერესებს მოსახლეობას. თავარი არის რომ მივიდეთ სამართლიან არჩევნებამდე და მოსახლეობას რომ ურთ პროპორციული არჩევნები. ეს არის სამართლიანი არჩევნები, რომ ერთი კაცის მაგალითად არ ჯდეს ორი კაცი. ეს რაღაცა შეტევა, რომელიც ხორციელდება ხელისუფლების მხრიდან, უბრალოდ არის აბსურდული და მგონია რომ საბოლოო ჯამში მათ უკან დახევა მოუწევს. წინააღმდეგ შემთხვევაში საარჩევნო წელი არის, რა ბოლო თვეები ღარჩება. არ არის ახალი შემსრულებელი ასეთ ვითარებაში, ხო? კი, პიკურ მომენტში პირამის ასე უნდა იყოს. და ცუდი არის ქუჩაში აიტანონ ოპოზიცია. ქუჩაში უნდა აიტანონ ოპოზიცია და მიდი ხო, ჯერ ამას ამობრა ქუჩის ოპოზიცია და იდგეს ქუჩაშიო, ჩვენ რა გვენაღულებაა? ნუ ჯერ ვითომ ასეთი განწყობა. მაგას ხო ამობენ, მეორეს ხრი ამობენ რომ თემა დამთავრებული არის და მე იმას იცვან პიჯაკებს და მიდიან და ჯდებიან იმ ოპოზიციასთან და ეუბნებიან რომ აი ხა იცადდება მოგიტანე და შენ რა სიტყვი? ხო ესე არის, ფაქტი არის ეს და თალსახათ მათ ესე გამოძრომა უკან არ გამოუვათ. მართლა საფრანგეთიდან აწყებული შეერთებული შტატები დამთავრებული, მე არ ვამბობ დიპლომატიურ კორპუსზე, ჟურნალი არ დარჩა, სადაც ივანიშვილი გროტესკულად არ არის, ესეც ძალიან ნეიტრალურად რო შევაფასო მოხსენიებული, მოუწევთ უკან დახევა აუცილებლად. წინამე შემთხვევაში 6 თვის განმავლობაში ეს ხალხი უკან შემსრული აღარ არის, აღარ ცხოვრ ჩვენ შემსრული ვისაც ასე გარკვეულ ჯინი ბოთლიან ამოშვებული აი დინარაძემ რო თქვა, მგონი რომ აი 20-24-მდე თუ არჩევნები დაინიშნება პროპორციული, არ ჩატარდეს პროპორციული, მეტ მაჟორიტარული წესით კონსტიტუციაში უნდა შევიტანონ ცვლილება, ეგეთი ინიციატივაც კი ქონდათ. ანუ ეს რას ნიშნავს, რომ უშვებენ რომ შეიძლება მოიგონ 20-20, მაგრამ ვადამდელი გახდეს საჭირო, ანუ უშვებენ და ხვდებიან. ანუ ეს ერთი, მაგრამ მეორე სამბლეში ეს ხელოვნურად მოტანილი თემა იმისთვის, რომ ეს პროცესი და ეს პოლარიზაცია მუდმივად გაგრძელდება და თავი მათი მოკლე ჭკუით აი ეს თემა ხომ მუდმივად იქნება ჰაერში, იმიტომ რომ კონსტიტუციის ცვლილება არის გრძელვადიანი პროექტი, ხო, თვეები გაგრძელდება და ეს რამდენიმე თვე ისევ იძახებენ აი ნაცი, მაგრამ სასაცილო რო გახდა ამის ძახება, ეს კარგად ვერ გაიაზრეს.
კი ბატონო. მან მეორე რაღაც შეშინიათ, რომ თუ არჩევნებს ასე თქვა ოპოზიციამ არ მიიღო მონაწილეობა თეორიულად თქო თქო, ან რაღაცნაირად ჩავარდა ეს არჩევნები, მაშინ განმეორებითი არჩევნები აუცილებლად უნდა იყოს უკვე პროპორციული წესი და ამიტომ თავს იზღვევა. არა, მე შეშინიათ, რომ თუ ანუ განმეორებითი წესები ფორმატში ფორმატში ოპოზიცია არჩევნებს არ შევა პარლამენტში. გამოდის და ინიციატივით გამოდის, რომ ეხა ხალხო რისკია განმეორებითი არჩევნების და განმეორებითი არჩევნები იყოს, მოდი ესეო, ესე იგი ამბობს, რომ იმ არჩევნებს ვერ მოიგებს, ხო? და იქით ისე იგივე არის, იქით ისე. თვითონაც კი არის. მოძრაობა, როცა აი მოწამები და ფიქრობს, რომ მოიგებს 20-20-ის არჩევნებს. მოიგებს დიდი ანგარიში, დგონია ოცნებას და ოპოზიცია როგორც 2008-ში არ შევიდა პარლამენტში, არ შევა და დადგება ისე ქუჩაში, იმედით რომ ახალი არჩევნებია, იგივე იქნება, რომ იქით ყველა ნაცი არის, ეს იმ დროს, როცა მურუსიძე შენთან არის, როცა არჩი თალაკვაძე ის ახალგაზრდულში რომ მართლა იქ იყო ჩაბუდებული და მიშას დანახვაზე ალბათ ბედნიერებისგან აღარ ვიცი რა მდგომარეობაში იყო, თვითონ ყავთ აბსოლუტურად აი ვინ როს ხუმრობა წავიკითხე რომ მეგის კარდავას ეს სახელი არ ქონოდა გავარდნილი, ალბათ სიამოვნებით გადაიბარებდა ოცნება. და კითხა შენს გეწერა მე. შენს გეწერა მე. ანუ გაბინაშვილი ერთ დღეს, როდესაც მოუხსნეს ნიკამელიას მანდატი, იმიტომ რომ ბანკკარტოს აკოტრებდა თურმე იმ საქმეზე არა, მაგრამ სხვა საქმეზე, ასევე ქართუს წინააღმდეგ რაც იყო, განიხილავდა გმაჩორის გაბინაშვილიც. ანუ ერთ დღეს ნიკამელიას ჯგუფური დანაშაულის გამო ესე განმარტა, ხო? ადამიან მოუხსნეს მანდატი და მეორე დღეს ამავე ჯგუფური დანაშაულის გამო, ვინც მოსამართლემ მას გადაწყვეტილება გამოიტანა, დანიშნეს უვადოდ. და ეს გააკეთეს ერთ დღეს. ერთ დღეს გააკეთეს ეს და ამაზე თქვეს, ეს კრიმინალია, ერთი დანაშაულიო და ესო არისო სამართლიანობის რაღაცა. მოკლედ პროპორციული არჩევნები არის ხსნა. დიდი მადლობა, თამარს არ უნდა პოლიტიკაზე საუბარი. თამარ კინწურაშვილი, მედიის განვითარების ფონდის აღმასრულებელი დირექტორი, ზაზა აბაშიძე, ჟურნალისტი, ფანგვის დეტექტორი, ნიკო ობოლაძე, მთავარი არქის ანალიტიკოსი იყო. ჩვენ სტუმრები დაგველოდეთ. რეკლამის შემდეგ ჩვენ ცოტნე გამსახურდია თემაზე ვისაუბროთ. ჩვენი სტუმარი მისი ძმა კონსტანტინე გამსახურდია იქნება.